შემდეგი ნომინაცია წლის სტუმარი წარდგენილნი არიან ქალბატონი ლელა წურწუმია ჯგუფი მირაჟი და ცხოვრელები გამარჯვებული ნომინაციაში წლის სტუმარი გახლავთ ჯგუფი ميراجي აპლოდისმენტები ჯგუფ ميراჟს გადაეცემა ოქროს წიწვი 2011 გილოცავთ მეგობრებო მე მთხოვ ჯგუფ ميراჟს მათ შეგვისმონ სიმღერა რომელიც სპეციალურად ამ საღამოსთვის მოამზადეს მადლობთ მეგობრებო შენი სულები რომ გავდა სახლში შემოგიყვანე ხიზელი რომ ვერას გავხდი ღვინო გამოგიტანე და რა კარგია Shavia de Sada Merida Ronda Vinet Movina de Sada Shena Makmarma Shema Pisro Sipulis Tvashi Chalkede Shemi Mushti Tvera Stalkhdi Otli Gada Vachet Meda Rakarkia Shavia de Sada Merida Ronda Vata Amo Ikulesa შემოვიარე სვის ქალებთან თუ დადიხარ ცოტა ფრთხილად იარეთ და იქონიეთ შავია და სადა ერი და ოხუნდ ბოტლის შავია და სადა აპლოდისმენტები ჯგუფი მირაჟი. მადლობთ მეგობრებო, გილოცავთ და გისურვებთ კიდევ წარმატებას. მეც ასევე უგრძნობი მადლობა. კარგად გზანდებოთ. აპლოდისმენტებით გავაცილოთ ეს